მოკურეთ კურიერ სექსაძე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში უბრუნდებით. ხმაური იყო გორში, სადაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ელექტროენერგიის ტარიფის ზრდას აპროტესტებდნენ. აქციაზე მოქალაქეების ის ნაწილიც მივიდა, რომლებმაც ყოფილი ხელისუფლების მხარდამჭერებს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში შეახსენეს. ადგილზე იყო სიტყვიერი დაპირისპირება. აქცია ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებით სამ სხვადასხვა ქალაქში გაიმართა. Acțiunile care ar fi făcute pe oricând avar, să se facă toate acestea și deba. Pe care deba, special pentru mochiuri, cu pule de gagizet, gagizet, să acasă nu pule. Ați mai bine gău, pentru unde să arunăs pe noi, să ne solmăm drău, băs, arunăs pe noi. Ari pe bise zrda bune privairze de denzerom, el este cauzăm frâu itzuev, sursă de medicamente, de pase bise zrdas, este ola periu cu gauzat zlisiari, să cartul situațiile mocala kistuis, dar și să mămi sete, cu un movut odat, chiar și suplebas guns moegos. Arian, mobilize buni, nați mai mozdrau, bise ები და მობილიზებული ყავთ ხალხი და ალაპარაკე ministrat უკვე სცენარი არის დაწერილი. Ეს არის ჩვეულებრივი თამაში, ჩვენ მოვიდით აქ თავისუფალი მოქალაქეები, იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და ჩვენ გვქიო და ჩვენი ბავშვობა ომში გავატარეთ. ეკონომიკა ყოველთვის იყო პრობლემატური საკითხი, ნებისმიერი პარტიის დროს და ყოველთვის იყო, რა ქვია, ნებისმიერი ფასები პრობლემატური, მაგრამ ეს ახლა ამ ქაოსი და რაღაცა ესე ვერ მოგვარდება. Ხმაური იყო თელავშიც. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა აქცია ენერგოპრო ჯორჯიას ფილიალთან გამართეს, მათ ამ ფორმით ელექტროენერგიის გაზრდილი ტარიფი გააპროტესტეს. აქციაზე მივიდნენ აქაც ის მოქალაქეები, რომლებმაც ოპოზიციონერებს ყოფილი ხელისუფლების დროს მომხდარი უკანონო მოქმედებები გაახსენეს, რასაც მხარეებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოყვა. როგორ გიშურებთ ხალხს? ორ-ორი სახლი წამართვით, მეტი აღა. Guațales, cahno, cahno, adamiare, viara, car! Cahno, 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 Și să nu te hrieni bine ce amertva. Tu se tu mă una ca protestă, și să tu blochet cargi să cum e bine dacă te vuli. Ერთი კილო კოკაინი აეროპორტის გავლით. Პოლიციამ ბრაზილიის მოქალაქე დააკავა, რომელსაც ნარკოტიკის საკუთარ სხეულში დამალული შემოქონდა. Სულ აიყვანეს 4 პირი. საგამოძიებო მოქმედებები თბილისში ჩატარდა. ამოღებულია 80 ჩეკრა დაფასებული კოკაინი და სხვა ნარკოტიკული საშუალებები. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Salome Gerbenadzis მკვლელობა, ფემიციდის გახმაურებული საქმე და სტრასბურგის გადაწყვეტილება. Ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დარღვევა დაადგინა. 19 წლის Salome Gerbenadze მისმა ყოფილმა ქმარმა პოლიციელმა სერგი საცერაძემ ზესტაფონში სამსახურებრივი იარაღით 2014 წელს მოკლა. სტრასბურგის სასამართლომ საქმეზე სიცოცხლის უფლების და დისკრიმინაციისგან დაცვის უფლების დარღვევა დაადგინა. მკვლელობამდე ძალდობის მსხვერპლმა ქალმა დახმარებისთვის ზესტაფონის პოლიციას, პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურ ინსპექციას მიმართა. Ის დაცვას ითხოვდა. Ხდებოდა ძალადობა. Ერთ-ერთი შემდეგ სალომე მიმართავდა პოლიციას. Მიმართავდა პოლიციას, მაგრამ პოლიცია, ზესტაფონის პოლიცია რეაგირებას არ აკეთებდა. არ აკეთებდა იმიტომ, რომ ის პოლიციელი იყო თვითონ მისი და მისი მეგობრები ახლა მას ხომ არ დააბეზღებდნენ. Amitom, ერთ-ერთი ძალადობის დროს, როდესაც უკვე ბავშვი გაჩნდა, დაურეკა ისევ პოლიციას, დაურეკა მოვიდა ორი ბიჭი პოლიციელი და ერთი გოგონა პოლიციელი, რომელმაც ეს ფაქტი ასახეს ისე, როგორც თვითონ აწყობდა. Სამშენებლო კომპანია სვეტის 2500-მდე დაზარალებული ოჯახი 2023 წელს ბინები დაკმაყოფილდება. 2016 წელს კომპანია სვეტმა ვალდებულებები ვერ შეასრულა, რის გამოც 2020 წელს მშენებლობის პროცესი M კვადრატმა გადაიბარა. მშენებლობა სამ სხვადასხვა უბანში მიმდინარეობს. დაზარალებულებსა და M კვადრატ შორის მოლაპარაკებებს თბილისის მერია წარმოადგენდა. მშენებლობის პროცესს დღეს ქალაქის მერი დაესწრო. ძალიან მიხარია, როდესაც ხედავთ ამ სამუშაოებს, აი ჩვენს უკან უკვე ხედავთ. Корпусები ფაქტიურად დასრულებულია ნაწილი, ნაწილის მშენებლობა მიმდინარეობს 2023 წლისთვის. Სვეტი სამშენებლო კომპანია სვეტი დაზარალებული ოჯახები მიიღებენ თავიანთ საკუთარ საცხოვრებლებს. Სამ ლოკაციაზე მიმდინარეობს მშენებლობა, ეს არის მირცხულავა, ნუცუბიძე და ჭყონდიდელი. 2020 წლის მარტში M კვადრატმა გადაიბარა ეს პროექტი. Da, მას შემდეგ ძალიან შთამბეჭდავი შედეგი არის, იმიტომ რომ შესაძლოა მაშინ მოვედით, ბატონი კახიც იყო და როცა გავხსენით პირველად შენებლობა რომ დავიწყეთ,
არაფერი არ იყო აქ და დღეს უკვე სამივე პროექტზე ერთდროულად 20 მეტი კორპუსის მშენებლობა მიმდინარეობს. შემოვიდა კომპანია, რომელიც არის M კვადრატი და მათ მოახერხეს რომ დღეს იმ მდგომარეობიდან ვართ აი ამ ეტაპზე. Რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ოჯახი არის დაზარალებული და ყველა მათგანი მიიღებს თავის კუთხნილ ფარს. Batumis meri, im companie bisarumat din lepsi hotarum, lebis kalak și infrastructurul proiectului psahorcielebe. Și hotraze im șeles mim din ere proiectul psahorcielebe, lebis vadebse. Arčil Čikovan, ma companie bisarumat din lepsi amșia bisdrul, da haris hrenat și esul lebis gen moțoda. Batumis am etapze, gzebis reabilitația, sabașo bagă biseda socialului sahlebis reabilitația, aseve, gargana tebe bis sistemis moțhoba mim din ere ops. Batumis municipalitatea, mișnovania. Mim din arețelsa, strafat, taharis, hiana, cesurile bulim, infrastructurile, samușeobi, atâta, zebat, în perspectiva și mai msahuros, este arnișnul. Halak, sau visa obret, dar și arsebul, ca noțul, uite, în martie, bași, COVID pandemia, stan, taka și rebit, pune brevia, et hovat, organizație, vaccinații, natelși, mirebul, gadați, cotile, bebis. Am chiar încurajat atât activele bie. Ce credere ați spune poate mîm din ale proiecte bizgadat poate să citeb. Sărganate biz mulți exploatații să citeb mîm ar trebui. Care kis infrastructuri sunt să curtan ertat. Stiu că coordonarea bolat maximul de efecti anat moaftinot reagire bărse bol probleme bze. Დაიწყო სამხედრო საკონტრაქტო სამსახურში მიღება. 4 წლიან სამსახურში 18-დან 36 წლამდე საქართველოს მოქალაქეები ჩაირიცხებიან. Რეგისტრაცია დღეს დაიწყო და 1 წლის განმავლობაში გაგრძელდება. 4 წლიანი კონტრაქტის პირობებში ჩვენ სამხედრო მოსამსახურეებს თავაზობთ ისეთი კარიერული და პროფესიული უნარების შესწავლას და ათვისებას, რომელიც მათ გამოადგებათ არა მარტო სამხედრო სამსახურის პერიოდში, არამედ Tadarikshi gasulis shemtkhovashi isini iknebian bevrat konkurentunareiani samkhalako sektorshi. Chven tavazobt utskhvenebis shestavlas rogorc sakartveloshi aseve Evropasa da Amerikis sheertebul shtatebshi. Svadasva sakariero da profesiuli kursebis gavlas. Tavdatsvis zalebshi sakartvelos samsakhurshi rekrutireba shezadzlebelia mteli tslis ganmavlobashi. Ჩვენ თითქმის ყოველ თვე გვაქვს საბრძოლო მომზადების კურსი დაგეგმილი, თუმცა მთელი წლის განმავლობაში ნებისმიერ მსურველს აქ შესაძლებლობა დარეგისტრირდეს. დარეგისტრირება შესაძლებელია როგორც ონლაინ, ასევე ტელეფონით, თუ დარეკავენ ეროვნული გვარდიის შესაბამის ნომრებზე და ისარგებლებენ ამ სერვისით. ნებისმიერ მსურველს 18-დან 36 წლამდე შეუძლია დარეგისტრირდეს. Ძირითადი ეტაპი ის რაც არის, ეს არის შერჩევის პროცედურები, რის შემდეგ ჩაირიცხებიან 8 კვირიან საბრძოლო მომზადების კურსზე. Socialura dauce, loros ormuțo jahs, pula diva ucere, bigada e cema, saclom că de acția socialului mom să hore bisa agente, sada nino surgula dispondis inițiative, uite horțil deba. Acții spagle și geanda cu ministris modgile, tamar barca la ieda, nino surgula de socialura dauce, ram de nime ucjah se stigme. Acția martis colo de gabrzel deba. Som amujahep și irdeba, tamar de bitim hardacera, imis mihmara sa ție heben ratkmaunda, esețaris ca sa toalistine beli, da bune brevium raval șulien, da gansa cu trebitim și întoșul de sa șezgutului și sa zobobis paușul. Არის ოჯახში ამ ოჯახს აქვს სპეციალური და სპეციფიური საჭიროებები. Ვერ განვახორციელებთ უბრალოდ ფიზიკურად, რომ არა ჩვენი მეგობარი უსაყვარლესი კომპანია სოკარი. Ასევე რა თქმა უნდა ჯანდაცვის სამინისტრო, რადგან ისინი იღებენ თავის თავზე, რომ მოიძიონ ყველა ეს ოჯახი, 240 ოჯახი, რომელიც სპეციალური კრიტერიუმებით შეირჩა და მათ გადასცემენ ამ სიკეთის ბარათებს. Მაღალი სოციალური პასუხისგებლობა სოკარისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. Სწორედ ამას მოწვევს დღევანდელი ჩვენი საქველმოქმედო აქცია. Ჩვენ დღეიდან 240 სოციალურად დაუცველ ოჯახს დავეხმარებით სიკეთის ბარათებით. ხეს გვეწვიეს და ძალიან გავგახარეს ქალბატონი ნინო სურგულაძე, სოკარის წარმომადგენელი. Ქალბატონი თამარი ჯანდაცვის მოადგილე გადმოგვცეს სიკეთის ბარათი. მნიშვნელოვანია, ძალიან წაადგება ჩემს შულებს. Gelatis monasterii culturii s-au ministrat de acuatit. Toretas odzdaert al șatarebul gadeu de bol samușeau. Psicomosi da debita da pase. Samușe să gândesc culturii ministrul mai sau bra. Toretas odzdaert al gelatis monasterii unicaluri petzeri se dec edlis fratro bis gada cenis mizit. Mutzole bicon italieni specialiste abide sarta șori se donis expertabi. Mati mizani toretas rva odzit la bis period. Ci gelatis monasterii reabilitații proces ce arsa boli probleme bis ahmopraico. UNESCO და ICOMOS-ი ჩვენს მიერ გელათში ჩატარებულ 2021 წლის გადაუდებელ სამუშაოების დადებითად აფასებს და ამით იმედი მაქვს
წერტილი დაესმება იმ არაერთ პოლიტიკურ სპეკულაციას და ზედაპირულ მიდგომებს ზოგიერთი ქართველი ხელოვნებათმცოდნის მხრიდან, რომლებიც მოგვიწოდებდნენ, რომ გადაუდებელი სამუშაოების ჩატარება შეგვეწყვიტა, ეს ის გადაუდებელი სამუშაოებია, რომელიც გუშინ მიღებული დასკვნის შესაბამისად არის დადებითად შეფასებული. Ეს იყო ბოლო ინფორმაცია, მე ამით გემშვიდობებით, კურიერი კი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. დროებით.